და კიდევ ერთი რეპორტაჟი დღევანდელი აქციიდან გზავნილი ქვეყნის ერთიანობაზე და რუსულენოვანი ტრანსპარენტები ანტირუსული შინაარსით. პრეზიდენტის გამოსვლა პარლამენტის წინ, რომელსაც ვანო მერაბიშვილი ჩიტაძის ქუჩიდან უსმენდა. აქციის დეტალები ნახეთ თამარ ჩიხლაძის სიუჟეტში. ევროპული არჩევანის მხარდაჭერა რუსული პლაკატებით და ქართული ოცნების სახეები საბჭოთა გერბის ფონზე. კითხვაზე, რა არის დღევანდელი აქციის მთავარი მოთხოვნა, ნაციონალური მოძრაობის აქტივისტების პასუხები ერთნაირი იყო. ჩვენ გვინდა ევროპა, რომ ჩვენი ერთადერთი გზა არის ევროინტეგრაცია და ევროპული მომავალი. ვუჭერთ მხარს ევროკავშირისკენ წინსვლისკენ, არა რუსეთისკენ. მიყვარს მიშა ძალიან, კაი კაცია. ერთმანეთს გავდა პასუხებიც კითხვაზე, რას ნიშნავს ევროპული არჩევანი. დავით აღმაშენებელსგან. დავით აღმაშენებელსგან. არ მინდა რა. გაგოგვენი წინანო ისაო. ბატონო? არ მინდა ლაპარაკი კაცო. არ მინდა. სახე ზოგმა ხელით დაიფარა. ზოგმაც დროშით. მეტა-მეტას არ უძლევი. კი, რა თქმა უნდა უჭერთ. შეგიძლიათ ვთქვათ კონკრეტულად რას უჭერთ მხარს? ერთიან ნაციონალურ მოძრაობას ვუჭერთ მხარს. კითხვაზე ზუსტი პასუხი მუსიკოს დარეჯან ჯინჭარაძეს აღმოაჩნდა. მისთვის რუსთაველის გამზირზე ახალი ეროვნული მოძრაობა დაიბადა. ეს იყო არაჩვეულებრივი აქცია. ასეთი აქცია 90 წლებიდან არ ყოფილა აქ. ეხლა დაიწყება ახალი მოძრაობა, ახალი სიტყვა და ახალი როგორ გითხრათ, როგორ აგიწეროთ რა, ახალი შემართება საქართველოს ისტორიაში. ეთნიკური უმცირესობის მხარდასაჭერად მოვიდა მძღოლი გურამ რაღრაღაძე. რო სომეხი ვარ და მოვედი დღეს სომხები ძალიან ბევრი ყოფილვართ. ასე გადაეცით კარის პოეტს შარკვიანს. პინგვინების მხრიდან ბეღურების ოკუპაცია მაისურით გააპროტესტა მიშა თავხელიძემ. ბიძინა ივანიშვილის პინგვინმა ვერცხალი კი არა, ბეღურა შეჭამა. პოეტმა დეფი გოგიბედაშვილმაც განმარტა, რატომ არის დღეს აქ. მინდა რომ შეიცვალოს საქართველოს გზა დასავლეთისკენ და გაუხვიოს საქართველომ ჩრდილოეთისკენ. მე არ ვენდობი პრემიერ-მინისტრ ივანიშვილს როგორც პოლიტიკოსს, არ ვენდობი მის ადმინისტრაციას ამბობენ რომ ეს მიდის ჩვენი გზა დასავლეთისკენ, მაგრამ მე მაქვს შინაგანი განცდა რომ არ ვენდო მათ. აქციაზე ქართული ოცნების მომხრეც გამოჩნდა საგანმანათლებლო ფუნქციით. მან ნაციონალების მხარდამჭერებს სულ სხვა სინათლის ვარსკვლავის გაბრწყინება ამცნო. დღეს საქართველოს სინათლის ვარსკვლავი გამოუბრწყინდა, კიდევ ვერ გაუგიათ. ამხელა დემაგოგიას როგორ კადრულობს ჩვენი გიჟი პრეზიდენტი, რომ კიდე გამოდის და ხალხს ესე ეუბნება. ეგ რო ნორმალური ადამიანი იყოს, პატარა პატიოსნება რო გააჩნდეს, ეგ ეხლა ქვეყნიდან უნდა გარბოდეს, მაგრამ ვინ გაუშვებს ამ უბედურს ამას? მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ საქართველოს ამაზე მეტი მოღალატე არ ჰყავს. მაგრამ მე ეს ხალხი მენანება, ყველა ღვთის შვილი არის, ყველა დღეს თუ ხალე გონს მოეგება და ყველა მიხვდება, რომ ეს რამხელა ნაძირალა ხელისუფლება მოვიშორეთ ჩვენ და რამხელა სიკეთეში შევედით ჩვენ. როცა ბანდიტი მოდის და თქვენ კულტურული ადამიანი ხართ, ხო რაღაც დისტანციას დაიჭერთ, რომ რამე უხერხულობაში არ იგივე უნდა გქონდეს რუსეთთანაც. ამომრჩეველსა და ლიდერებს შორის დისტანციის დარღვევას ვანო მერაბიშვილი შეეცადა, თუმცა წარუმატებლად. მერაბიშვილს არც მეორე, უფრო მოყვარულ გულშემატკივარში გაუმართლა. მე ვარ იმის გულისთვის, რომ ჩემმა სამშობლომ გაიმარჯვოს. რა თქმა უნდა, სააკაშვილმა, მერაბ ივანიშვილმა, რა სიკვდილია კაცო. ყოფილი პრემიერი ჟურნალისტებმაც შეაწუხეს. მერაბიშვილმა პრეზიდენტის გამოსვლისთვის თვალყურის დევნება შორიდან ამჯობინა. რა ვთქვა, ბევრი ხალხი მოვიდა, ყველანი ბედნიერები ვართ. ეხლა ვიღაცას თუ არ მოეწონა, კი ბატონო. თქვენ მოგეწონათ ბატონო ვანო ქართული? შენ მოგეწონა? ბატონო? შენ მე ჟურნალისტი ვარ. პოზიციის მაინტერესებს. უფლება არ მაქვს. ჩაგეთვალა. მონაწილე ვარ აქციის, მაგრამ არა ვანოს მომხრე და ის რა ქვია იმას ველოსიპედზე რომ ჩამოვარდა სააკაშვილის, არამედ ხალხის, ჩემი ხალხის, ჩემი დების, ჩემი ძმების. ველოსიპედიდან ჩამოვარდნილმა პრეზიდენტმა პირადი დაცვა კიდევ ერთხელ ანერვიულა და ტრავმირებულის პირობაზე ტრიბუნა შესაშური სისხარტით დატოვა.